Amiran Papinashvili, Loic Korval, მისი მეტოქე. Ლაშა დაიწყე. მოგესალმებით. Რა შეეხება დღევანდელ ასპარეზობას, ძალიან დაძაბულები ვართ ყველანი. Papinashvili და ჩვენი ნაკრების შემადგენლობა ყველას პირად ჩათვლაში მედალი აქვს. Ორი ჩემპიონია გუნდში, ორი ვერცხლის პრიზიორი და Papinashvili ბრინჯაოს ფლობელი. ასეთი გუნდი არც ერთია. Ვარსკვლავური გუნდია, ნამდვილად. Რა შეეხება Papinashvilis, იგი თავის წონაში არ ასპარეზობს, იგი თავის წონაზე მეტ 76 კილოგრამ წონით კატეგორიაში ჭიდაობს, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ Papinashvili აი უკვე დაწინაურდა, არა ჩვენს გაგვაფრთხილეს. ფრანგების შემადგენლობას რომ გადავხედე, ფაქტიურად არ უნდა გაგვიჭირდეს ამ კონკურენციის გადალახვა. არ არის ისეთი ოპტიმალური შემადგენლობა საფრანგეთს არ ყავს, რომ ჩვენ რამე სანერვიულო ამ ეტაპისთვის გქონდეს. Korvali ევროპის ჩემპიონი და მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორია, მაცნობისთვის საკმაოდ გამოცდილი 27 წლის ძიუდოისტია და ლაშამ აღნიშნა, რომ ამირანი არ ჭიდაობს თავის წონაში, ის ზედა წონაში ჭიდაობს, თუმცა ამას ხელი არ შეუშლია მისთვის, რომ წინა ორი შეხვედრა მოეგო და ეხლაც არც ძალიან კარგათაც ჭიდაობს ვარლამი პარტელიანი ეკუთვნის. Ну, როგორც წესი ქართველები აქ დავითესის შემთხვევაა, რომ ბიჭები ფაქტი სახეზია, რომ ფორმაში არიან, მაგრამ არ არის მნიშვნელოვანი ქართველების ფორმაში ყოფნა იმდენად ღირსეულად და იმდენად დამაჯერებლად ჭიდაობენ ყოველთვის გუნდურ შეჯიბრებებს. ეს ალბათ ქართული სულიდან გამომდინარეა, ბრძოლის უნარი, შემართება და რაღაც აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ დგას პირადული ინტერესები, პირადი წარმატების სადმი ტოლვა პირველ ადგილზე, აქ მხოლოდ და მხოლოდ ეროვნული და რაღაც ბუდია, რომელსაც ჰქვია საქართველო. რა თქმა უნდა, აქ არ ჭიდაობს Papinashvili, აქ არ ჭიდაობს ლიპარტელიანი, აქ კონკრეტულ შემთხვევაში ჭიდაობს საქართველო. მაღალიც არის, მძიმეც არის Papinashvilis მეტოქე, ხედავთ ერთი შეხედვითაც ეს ადვილად ჩანს. Ну აი ეს შემთხვევაა, რომელმაც შეიძლება გვაფიქრებინოს, შეიძლება ქულა დავკარგოთ ლოგიკიდან გამომდინარე, მაგრამ Papinashvili არ არის ხელწამოსატრავი სპორტსმენი, მას შეუძლია თავისე ძიმეწონაშიც იასპარეზოს და მიაღწიოს წარმატებას და მოდით ხო დავაკვირდეთ, თუ რას დაუპირისპირეს Papinashvili თავისე. აი პირდაპირ რა ფრაზას თქვა უზნაძემ, გეტყვით, ვინც ვერ გაიგო, ორი მაჯიდან აუღე ერთი. აი რას გულისხმობს ეს ფრაზა ლაშა შენ? თქვენ ენაზე გაცილებით ადვილი ამის. ორი მაჯიდან ერთი რაღაც არალოგიკურად ალბათ ვერ გავიგეთ დავით, მაგას არ ეტყო და ორი მაჯით ორივე მაჯა დაუჭირეო, უეჭველად მაგას უკარნახებდა. ან ორი მაჯით გაშვებინება არ შეიძლება, ძიუდოში რაღაცა არ გვაქვს სწორად გაგებული, ვინაიდან უზნაძე ამას არ უკარნახებდა. ორი მაჯით ერთი აწარმოგენილია. არ ორი მაჯიდან ერთი. ზუსტად ეს იყო ფრაზა, რომ რაღაც ვერ გავიგეთ. არა, აშკარად ვერ გავიგეთ. დაძაბულია, მართალია გაფრთხილებები ჯერჯერობით ფრანგი იგებს, მაგრამ ამას ჯერჯერობით დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ორი წუთი ცოტა მეტიც იყო დარჩენილი. სამ შემთხვევაში ხა ჩვენ გვაქვს უპირატ თითო უპირატესობა აქვს მეტოქეებს. თუ 60 კილოგრამამდე დაბალი წონის ჯიუდოისტი ჭიდაობს საქართველოს გუნდიდან, მძიმე წონაში 100 კილოგრამის მოჭიდავე ჭიდაობს საფრანგეთიდან. ასე რომ აქ თითქოს გათანაბრებულია შანსები. ამიტომ და შუალეთში ხრჩება, შუალეთში სამი წონა სტაბილური სამი წონა, ტატალაშვილი, ჭრიკიშვილი და ლიპარტელიანი. ლიპარტელიანი დღეს არ გამოსულა შორის, პირველი ორი ამ წონაში იჭიდაო ბექაგვინიაშვილი. ამ სამ ადამიანს შეუძლია დასვას წერტილი ამ კონკრეტულ შეხვედრაში საფრანგეთთან დაპირისპირებას გულისხმობ.
სამი გამარჯობა გვჭირდება 5-დან მინიმუმ. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვიყოთ მაქსიმალისტები და 5-დან 5 წამს. ერთადერთი გუნდია საქართველოს, რომელმაც ყველაში ხედა ასე მოიგო. გუნდში ერთი შეცვლა უნდა ასრო. ეხა უზნაძე კარნახობს, რომ შესვლა უნდა დავაწყოთ, ვინაიდან პაპინაშვილი აქტიურია და კიდევ ოდნავი აქტიურობის გამომჟღავნებით შეიძლება გაათანაბროს მან შეხვედრა გაფრთხილების საშუალებით. აპ, აი, სამწუხაროდ ეს ის მომენტი დაიჭირა ორვალმა და იპონით დაამარცხა ამირან პაპინაშვილი. და ის სიხარული ფრანგების, რომელიც ძალიან ხანმოკლე იქნება. გამოიყენა მაინც ალბათ წონაში უბრალოდ. რა თქმა უნდა, წონას შეჩვეულია, 66 კილოგრამი წონის მოასპარეზია. ამირანს მაინც ასე თუ ისე 6 კილოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თან მით უმეტეს ზუსტად 66 არ იქნება იგი რამოდენიმე კილოს აუცილებლად და იკლებდა და აქედან გამომდინარე ძალებიც რაც უფრო მეტია წონა, მით უფრო მეტი ძალა აქვს ადამიანს. შემდეგი შეხვედრა 73